გიხთას ნანასკანი მაგინგან სინჯირი ვიდა გურბანისკანი გიხთას გოგაჭარას ნანადო ბაბასკანი გოგიხთას ნანასკანი ონწელი ტიტიტიტი მოიმგარჭიტა პიტი ნანი გოგიხთას ნანასკანი ბედნიერება ირგვლივ დამტრიალებს ბედნიერება დღესასწაული აქვთ ძულს მათი დღესასწაული მეზიზღება მათი მხიარულება ეს იმიტომ რომ ისინი ჩემთვის უცხოები არიან ჩვენ უფრო ადრეზე ივნისში გოგონებით მას ყვავილებით იმკობენ ბიჭები კი სახეს საკუთარი სისხლით იღებავენ და გამთენიისას პირველი მსხვერპლ შეწირვის შემდეგ იწყება რალამაზები არიან კოლხეთის ახალგაზრდები, როცა იმბრძვიან. შემდეგ მთელი დღის განმავლობაში ათვინიერებენ გარეულ ცხოველებს და საღამოობით მამა ჩემის სასახლის წინ უზარმაზარ კოცონს ანთებენ, რომელიც სურნელოვანი ბალახი ყვითელია ალევით უკვე აღარც მახსოვს ჩვენი ბალახის სული ამ აყროლებული ბედნიერების სუნი აქაც იგრძნობა ამ მიყრუებულ ადგილას მე მიბრძანეს დასახლებიდან შორს ყოფილიყო ეშინია ხამით რამე არ მოვიდა დია მე უკვე ვიცი რომ იასონი ქორწინდება კრეონის სასულ კრეუს ქორწილი დილით არის ეს დღესასწაული კი არის მის საპატივსაცემად მეფე კრეონთან
ბიტანჯი ისე ყარს მათი ოფრის სურნელი, მჟავე ღვინო, შემწვარი ხორცი, ეს დღესასწაული მახრჩობს, გული მეხუთება, თითქოს მშობიარობა მეწყება, ვგრძნობ ტკივილს და შიშს, ისევე როგორც მაშინ, როცა ბავშვის საშვილოსნოდან გამოყვანაში მეხმარებოდი. სიმწარსულ დროში ვიღაც მეუბნება, არა, ბედნიერება. პირზე ხელი აბა, თუ ძაგძაგი დავიწყე, მაშინ შემბოჭე, ნუ მომცემ საშუალებას მარტო ვიტანჯო. დამიჭირე, მაგრად მომბოჭე, გამაკავე ისე როგორც იმ საღამოს, როცა კინაღამ მშობიარობას გადავყე. საკუთარ თავზე უფრო დიდ რამეს ვშო. ის სიცოცხლისკენ ისწრაფვით და არ ვიცი, მაქვს თუ არა საამსო, საკმარისიც. მადლობა კრეო. მადლობა ღამე. რა მარტივ. მე ვყოვე თავისუფლად. ჩემი პირმშო მოევლინა ქვეყანას, ამჯერად. ჩემო სიძულვილო. რა ჩვეულებრივი. რა ტკბილი. რა სურნელი. ახლა მხოლოდ შენ მეყვარები მთელ სამყაროში. გამოფიტული ჩემო ძალ დაიჩქარონ იცეკვონ და იმღერონ საქორწინო სიმღერები და ეს სასწრაფოდ ჩააცვან პატარძალს მისსავე სასახლეში ორწილამდე ჯერ კიდევ მთელი ღამე
შენ კრეონი ხარ აკაურობის ხელმწიფე ვიცი რომ ჩემს შესახებ გიამდეს ჩემი დანაშაულები აქაც გახდა ცნობილი საღამოობით დედები ამ ამბების მოყოლით აშინებენ ბავშვებს გინდა დავეცალო კრეონ მამა ჩემს მეფე დიახ მე დავბრუნდები ჩემს სამშობლოში მაგრამ მან დამაბრუნოს ვინც გამიტაცა მან წამიყვანოს დამაბრუნე იესო შენი ქალიშვილის ქორწილი აღინიშნება კრეო დღე გრძელობა და ბედნიერება ორივეს დამატიჟე შენი ქალიშვილის ქორწილში და შემიძლია სასარგებლო ბოლოს და ბოლოს 10 წელი ვიყავი იასონის ცოლი და საკმარისი დრო მქონდა მის შესაცნობად ის კინოს მხოლოდ 10 დღეა ციცი თქვენ გინდა თავი არიდოთ ამ შეხვედრას და მოითხოვთ რომ ამახამ დავტოვო ორინთო და თუ არს ვიტყვი მაშინ გასცემ ბრძანებას რომ დამსაჯო მაგრამ შენ დაპირდი იასონს ჩემს განკარგულებაში სულ ცოტა ჩემ კრეო თუ გინდა რომ იასონი შენი ქალიშვილის ქმარი გახდეს გაეცი ბრძანება რომ მე და ჩემი მშვიდად მძინარე ბავშვები ერთდროულად მოგვკლავ რატომ მინდა სიკვდილი არავის ჭირდება ჩემი სიცოცხლე. არც შენ, არც იასონს და არც მე. ეს ძალიან კარგად იცი. მე უნდა გამანადგო. მიწის პირიდან ამომძირკվონ. იასონს შეუძლია გამაგრებას და მომალოს შენს სასახლეში, შენი მცველების ზნუქს უკან. მოძებნოს თავშესაფარი შენი ქალიშვილის კალთაში. და შენი სიკვდილის შემდეგ გახდეს კორინთოს მეფე. მაგრამ მან იცის, რომ ჩვენი სახელები განუყოფელია და სამუდამოდ დაკავშირებულია ერთმანეთთან. იასონი და მედეა. იასონი და მედეა. Iasoni da Medea. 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 მათი განცალკევება შეუძლებელია. აზრი არ აქვს. გინდა მოგდა. გინდა მომკა. შენი ქალიშვილი ჩვენ ორივეს მოგყვებაც. გინდა შენ. კრეო განდევნე იასო ის ჩემი ყველა დანაშაულის თანამონაწილეა ხელები რომლებიც შენი ქალიშვილის სხეულს შეეხება მოეალერსება იმავე სისხლით არის შეღებილი რომლითაც ჩემი მოგვიცით ორივეს ერთი საათი
თუნდაც ნაკლები და მე მარტო არ წავალათებ. ჩვენ მიჩვეულები ვართ ყოველი ბოროტების შემდეგ ერთად გაქცევა. დამიბრუნეთ ჩემი თანამგზავრი. მარტო ხოლმე ჩემს ისთვის განგვასწავლეთ ჩვენ. იასონის გულისთვის მოვა. ჩემი ძმის სიკვდილშიც ბრალი მივიდა. ჩემი გაქცევას. მე ვეკუთვნით. მე ვარ მისი ცოლი და ყოველი ჩემი დანაშაული მისი დანაშაული. ჩემი შვილი. ცოდვის განშვა. ძილი დამამძიმე. შემდეგ რომ შენ სასახლეში გაიზარდე და შენ ცირდები რომ მათზე ისა. როგორი ველური, მკაცრი და გაუგებარიც უნდა იყოს შენთვის ჩემი სამშობლო. იქაც გიკრავენ. დედები საკუთარ შვილებს გულში იკრავენ და გიკვირდება და ისევე როგორც გარეულ ცხოველს. ჩემს შვილებს ყვირილი ჩირაღდნები ღამის სიბნელეში უცხო ხელები რომლებიც მათ დედას დააშორებენ. ნუ თუ ასეთი ანგარიშსწორება ძალიან ძვირი არ არის ჩემი დანაშაულების. ილით გავაღვიძებო ყოველთვის და ენდე მომენტი შენ ხომ თანახმა ხარ რომ არ გააღვიძო ჩემი შვილი. მე მედეა ვარ. მე ფხიზლად ვუყურებ ყველაფერს. ვიცი სიკეთე, ვიცი ბოროტება, ვიცი რომ გადასახდელი უნდა გადაიხადო, რომ ნებისმიერი დარტყმა კარგია. შენ თვითონ უნდა აღუდგე მას. და პასუხიც
მოგეთხოვება. მაინც ვერაფერი დაგვაშორებს. რატომ დავშალეთ ჩემი? იმიტომ რომ მრავალი წელი შენი ცოლი ვიყავ. იმიტომ რომ გიყვარდი. ახლა კი შენი ცოლია. არა. და რამ დაგაშორეთ ჩემი? თუ ეცარმა სიყვარულმა იმ პატარა კორინთელი ბატის მიმა მისმა ახალგაზრდა სხეულის მძაფრმა სურნელმა ისმა მჭიდროდ შეკრულმა ქალწულურმა მუხლებმა და რა ძვალტყავებულ ნებო მარადიული ხედი არის დღეს განწია სიძულვილითა და მონატრებით დევნილს მეუგდებ მას პურის ნაჭერს მისცემ თავს შესაფარს რომ ის დაბერდეს სადღაც ყველასგან დავიწყებული და ხალხმად შეწყვიტოს ასე საუბარი ერთი სამყოფელი სადაც მედია სამუდამოდ გაჩუნდება იმისთვის რომ შენ წყნარად იცოცხლო. მაშინ მომეცილე სიმშვიდე. მიდი, დაუთხარი კრეონს რომ თანახმახარ. აბა, ხომ გიღიმს? ერთი მტკივნეული წამი. და ეს ყველაფერი დასრო. მაშინვე აი სულ ეს არის დასრულდა აღარ მაქვს მოდინის ძაღლი იმიტომ რომ მიყვარდი ეს რაც მქონდა სასახლეების კედლების და ახლა უზიანი მათხოვარივით ჩახუნძულობს. მახსოვს
მე ვიყავი ბრძანებელი, მეფის ასული და არაფერი იყო ჩემთვის საკმარისად ლამაზ. ვიდექი შიშველი და ვარჩევდი სკივრიდან ამოღებულ კაბებს, სანამ სურნელოვან ნელსაცხებლებს მისმე. მგონი ვნანობ, რომ დავკარგე სასახლე, ტანსაცმელი, მსახურები. ყოველთვის მინდოდა იქიდან გაქცევა და მას მერე კი სულ ხეტიალობდა უსასრულო. გარიყული, განდევნილი, უსახლკარო, დათრგუნული, მაგრამ შემოსული ყოდი შემეხი. გავიდა 10 წელი და იასონის ხელმა გამიშვა. არა, ეს მე ვარ, მედეა, მაგრამ მე უკვე ის ქალი აღარ ვარ, რომელიც მამაკაცის სურნელით მოჯადოებული წერს და ელოდება მას როგორც მორჩილი ძუკა სირცხვილი, ლოყები მეწვის. ყოველ დღე ველოდი მას ფეხები გადაშლილი და ყოველთვის ისეთივე შეგრძნებით თითქოს რაღაც წამართვა და მორჩილად ვაძლევდი უფლებას რომ აეღო და შემდეგ ისევ დაებრუნებინა ჩემი ასების ნაწილი, ჩემი საშვილოსნოს გული, რომელიც მას ეკუთვნოდა. მე უნდა დავმორჩილებო, მომღიმარი და გაკვანჭო. დილით მტოვები დაღამოს ბრუნდებოდა და უკან მიბრუნებდა ჩემი სულს. მე უნდა მიმეცა მისთვის ოქროს საწმის, რადგან მას ის სჭირდება. ჩამედინა ყველა ეს დანაშაული და შემდეგ ისეთივე ბოროტმოქმედი და განდეგილი, როგორც ისი. თან გავყოლო მის ხედვაში. ყველაფერი გავაკეთე, რაც კი შემეძლო და ამაზე მეტის გაკეთებასაც შეძლო. სერისებილეს როგორც პირველ ღამეს გიხილე ჩემს წინაშე კოლხეთში.
მამაცი გმირი, რომელიც გემიდან ჩამოვიდა. განებივრებული ბავშვი, რომელმაც ოქროს საწმისი მოითხოვა. გმირი, რომლის სიკვდილსაც მე არ დაუშვებ, ნუ თუ მართლა შენი. დიახ, ეს შენი ყავი. მაშინვე მარტო უნდა მიმეტოვებინე. როდესაც ხარებს მიწიდან ამოსულ აბჯარას ხმულ გოლიათებს და ოქროს საწმისის მოდარაჯეულ ჭხულს ებრძო. შენ მოგკვარ. და რა ადვილი იქნებოდა დასონის გარეშე ცხოვრება. მედეას გარეშე. ჰო! არ არსებობენ იასონი და მედეა. და სამყარო უნდა აღვიქვათ ისეთი, როგორიც არის. სად გინდა ჩემი? სად მაგზა? მივაღწევ სისხლი ოლხის მამა ჩემი აიეტის სამეფოს შენ მენდელი რამიწებს მინაშული შეგრძელი რომელ შორეულ ზღვებს პონტოსის სრუტეებთან სადაც უკან მოგდებდი ცრუობდი და ვძარცვავდი შენს გამო თუ ლემნოსისაკენ, სადაც ვერასოდეს დამივიწყება. იქნებ თესალიაში, სადაც მელიან რომ შური იძიონ მეფისთვის, რომელიც მე შენს გამო მოვკალი. ყველა გზა, რომელიც გავხსენ შენთვის. მე მედეა ვარ. საში შენ შეგიძლია დამივიწყო. ყოფილი თანამზრახველი ბევრ პატრონს. შენ მაშინ ამბობდი, როდესაც კოლხეთში ამიყვანე, რომ მე ჩვეულებრივი გოგონა ვარ. ოღონდ უფრო ლამაზი და უფრო მიუყარებელი ფრესხმა. დამეუფლე და გამიტაცე მამა ჩემის საგანძურთან ერთად რომ როგორც ის ოქრო მეც გამანიავო და შემდეგ უდარდელად ჩემს გარდა ყავდა მეგობრო გემი და წინ თავგადასავლეთიც გემი თავიდან ისევე გიყვარდი როგორც მე და ეძებდი სიამოვნებას შენთვის მთელი სამყარო იასონი იყო შენი სიხარული შენი ვაჟკაცობა შენი ძალა შენი შიმშილი ერთსა, რომელიც არ განსხვავდებოდა სხვა საღამოებისგან. მე პატარა გოგონასავით მაგიდასთან ჩამეძინა შენს მხარზე, ჩავდი. იმ საღამოს, როდესაც უბრალოდ დაქანცული ვიყავი შორი გზით,
შენ მოულოდნელად იგრძენი რომ ვალდებული ჩემზე ისე რაღაც ერთი წუთი ადრე მანამდე შენ ჯერ კიდევ იასონი იყავი ფიქრობდი მხოლოდ შენ სიამოვნებაზე და ყველაფერს დაუკითხავად ძალით ვიღებდი როგორც კი ჩემი თავი შენს მხარს დაეყრდნო ეს ყველაფერი მიცებ შეწყდა ყმაწვილი იასონი შენგა ჩემი დედა შენს მხარზე მიისვენა და მიძინა მედე შემდეგ გადამიყვანა ჩვენ სარეცელზე არდანი თან ყოფილი სულიც ოლოდ მიყვება ამემ 7 იყო და ჩვენ ბევრად გამოვასწარით მდევარს რომელიც მამა ჩემმა დილით კი გზას გავიდა ერთფეროვანი დღეები ენაცვლებოდა ერთმანეთს ნელ-ნელა შიშმა შეიპყრო შენი თანამგზავრები რომლებიც გამყვნენ უცხო მხარეში და მზად იყვნენ შენს დასაცავად ნებისმიერი საფრთხის შემთხვევაში მას შემდეგ რაც აღმომაჩინა ისინი მიხვდნენ რომ შენ აღარ იყავი მათი ბელადი და აწი აღარ გაუძღვებოდა ხალხ შეკრებებში თქვენ დამს შემ ყველაფერი ფიქრობდი რომ ცხოვრების ბოლომდე რომ მთელი სამყარო გარდაისახა ბევრში. გონია დამავიწყდა ის დრო, როცა ყოველთვის ერთად. ყველა აზრს ერთმანეთს ვუზიარებდა. საღამოობით, როდესაც დასასვენებლად დავბანაკდებოდით და თავარსარდალი ჯარისკაცთან ერთად იხდიდნენ რიანტანისაკოს. ოცებულები ამჩნევდნენ მათ ერთნაირი სამხედრო სამოსი ფარავდა მამაკაცის და ქალის სხეულ, რომლებსაც გურმეულ ახლა კი უბედურები ჩვენ შორის ყველაფერი მოიჩინა ვიტანჯე და მხოლოდ ეს დღეები გვერგო რომელსაც ვერაფერი გამოსწორებს როდესაც ქალიშვილები ქუჩაში დადიოდნენ შენ არ შეგეძლო თვალი არ გადეყოლებინა და ამის შემდეგ ვიკრი რა ხმამაღლა ვიცინებდნენ სხვა მამაკაცებთან ამიტომაც დავიწყე ტყუილ. ერთხელ მოვიტყუე და ეს ტყუილი დიდხანს მოგყვებოდა როგორც შხამიანი არსება. ჩვენ კი მას თავს ვარიდო. ვერ ვბედავდით თვალებში ჩაგვეხედა. შემდეგ ყოველ დღე უფრო და უფრო მეტს ვიტყუებოდი. ღამით როცა უსიტყვოდ ვეუფლებოდით ერთმანეთს დარცხვენილნი რომ ჩვენი სხეულები ჯერ კიდევ თანამზრახველებად რჩებიან ტყუილების ხროვა ტრიალები და ჩვენ სირბილი აკოთებული სუნთქავდა სიბნელეში ჩვენი სიძულვილიც ალბათ მაშინ დაიბადა
იმ ერთ-ერთი სასიყვარულო შებრძოლების დროს, რომელიც სინაზეს მოკლებული იყო და ამის შემდეგ სამივე მივიხებია. მე, შენ და ის ჩვენს შორის. ჯერ კიდევ არ დამვიწყებია, რატომ გამოვიქეცით ნაქსოსიდან. შენ უკვე მომიშორ. მართალია ყოველ ღამით ჩემს გვერდით იწექი, მაგრამ წარმოსახვაში. ეს ბინძური მამაკაცური წარმოსახვა. შენ ჩემგან მალულად სხვა ბედნიერების ძიებაში ვიყავ. ამიტომაც ვეცადე პირველი გაქცეულება. სიმართლე. მაშინვე შემძულდა ის ხელები, ის უცხო სურნელი და ის ნეტარებაც კი, რომელსაც უკვე აღმოწევ. შენ გეზიზღებ სულის ყოველი კუნჭულით გძუ. ცივი მზერის გარდა არაფერს ველოდი შენგან და მაინც შენ იყავი ის, ვისაც ვთხოვე რომ წავეყვა. ეს კი სიმპათიური. ჩემი ნაქსოსელი მწყემსი. ახალგაზრდა იყო და ვუყვარს. რატომ არ ვთხოვე მას შენი მოკლა? შენ ახლა ჩემგან შორს მარადიულ ძილს მიეცემოდი. ვერ შევწელი. მე როგორც ბუზი მიკრული ვარ შენ სიძულვილს და ისევ შენთან ერთად მომიწია გამგზავრები. მეორე დღეს კი ისევ მაგ მოწყენილ სხეულზე ჩახუტე. გგონია არ მეზიზღებოდა ჩემთან. შენზე 1000 ჯერ უფრო მეტად. მარტო დარჩენილი ვბღაოდი და ფრჩხილებით ვიკაწავდი სახეს, როგორც ძუკნა, ჩემს ბუნაგში ვბრუნდებოდი. ცხოველები ცივიწყებენ ერთმანეთს და შორდებიან, როგორც კი მათ შორის ლტოლვაქრებ. მაგრამ მე გიცნობ, ვიცი ყველაფერი, რაც შეგიძლია გასცე. და როგორც ხედავ, ჯერ კიდევ აქ. მე სხვებიც მოვსინჯე იესო. არიცო. თითქოს რაღაც წამოთ. მზეო, თუ მართლა შენგან ვარ წარმოშობილი, რატომ შემქმენი ასეთი? რატომ შემქმენი მე ქალად? რისთვის მაქვს ეს მკერდი, ეს უძლურება, ეს ღრმა ჭრილობა? ნუ თუ არ იქნებოდა ბრწყინვალე, ნორჩი, ყმაწვილი მედეა, ძლიერი, ხელუხლებელი, მთლიანი, ქვასავით მკვრივი სხეული. შექმნილი იმისთვის, რომ აიღოს და მერე მიატოვოს. მაშინ გაბედავდა იასონი მოსვლას. ეცდებოდა, რომ შემხებოდა თავისი საშინელი დიდი ხელებით. ის, ვინც უფრო ძლიერია, მოკლავდა მეორეს. ეს სულ სხვა ბრძოლა. ქალო, ზუკნა, ტალახით ხორთ შესხმული კაცის ნაჭერი უხამსი. არა, მე ისეთი ვარ, როგორც ყველა ოღონდ კიდე უფრო მშიშარა, სხვებზე უფრო მიმდობი. ხო, დღეს ყველაფერი მორჩა. მე ისევ მედეა ვარ. რა კარგია.
მე დავუშვი გავხდი მორჩი ჩუმადვარ რამ შვიდად ვსაუბრო მე ვკვდები ნელ-ნელა რაღაცას ვიკლავ საკუთარ თავში აღარ სულიმავს მეშინია მე გავრბივარ იესო შენს გამო გავრბივარ არის კიდევ რამე სითქმაც კი შენ მზად ხარ მოისმინო ყველაფერი რისი თქმაც მინდა გამგზავრებამდე მორჩი ჩუმადვარ რამ შვიდად ვსაუბრო მე ვკვდები ნელ-ნელა რაღაცას ვიკლავ საკუთარ თავში 10 წელი შენს გვერდით მეცი მეშინია მეც შენსავით დავბერ მე გავრბივარ შენს გამო გავრბივარ შენ არასოდეს იქნები თავისუფალი მედეა სამუდამოდ შენს სოლად დარჩება შეგიძლია გამოწერო ამ წუთში დამახრჩო თუ ამის მოსმენა აუტანელი გახდება შენთვის მაგრამ მედეა არასოდეს გაქრება შენი მეხსი შეხედე ჩემს სახეს დრომ და სიძულვილმა შეიძლება დაამახინჯოს იგი მან კი ერებამ შეიძლება დატოვოს მასზე თავისი კვალი ოდესღაც ის გადაიქცევა საზიზღარი მოხუცი ქალის სახედ რომელიც საშინელებას შთააგონებს ყველას მაგრამ შენ ცხოვრების ბოლომდე მასში დაინახავ მედეას თვისებებს არა შენ არ დაივიწყებ მათ სხვა თვალებს ჩახედავ სხვა ტუჩებით დატკბები შენ სწრილმან მამაკაცურ ვნებებს ყველგან დააკმაყოფინებ ჰო დამშვიდდი შენ კიდევ გეყოლება ათასობით ქალი რადგან ახლა ერთი არ გაკმაყოფილებს მაგრამ ყოველთვის მათ თვალებში ჩემი თვალების ანარეკლის ძიებაში იქნები მათ ტუჩებზე ჩემი ტუჩების გემოს სიგრძნობ მათი სხეულის საკმეველში ჩემს სურნელს მედეას სურნელს და ნუცდილობ გაქცევას საბოლოოდ რაც უნდა ბევრი ახალი მედეა იწვეს შენ სარეცელზე ყოველთვის გამიხსენებ იასონ გონია მიმატოვებ რადგან ახალი სიყვარულის სიეთაში გინდა ყველაფრის თავიდან დაწყე ახლა არა მარტო მე გძულვარ არამედ სიყვარულიც თავდავიწყება და სიმშვიდე გსურს შენ ის არასოდეს გექნება იესო ის დაკარგე იმ საღამოს კოლხეთის ტყეში როცა ხელში ამიყვანე მკვდარი თუ ცოცხალი მედეა აქ არის ისიცავ შენ სიხარულს შენ სიმშვიდეს მთელი სამყარო შენთვის სამუდამოდ განსახიერებულია მედეაში ხოლო ჩემთვის სამყარო ყოველთვის იასონში იქნება განსახიერებული მე გიკრძალავ ნუ გეცოდები ვერასოდეს შემიცოდებს მით უმეტეს შენ შენ ამბობ თუ რა ლამაზია სახელი მედეა
და ის მუდამ ჩემი სახელი. მე ვამაყ. შენ კი დარწმუნებული ხარ, რომ არც ერთი დედა აღარ დაარქმევს თავის ქალიშვილს ჩემს სახელს. და მე დავრჩები ერთადერთი მედეა ამიერიდან სამყაროს დასასრულად. მით უკეთესი. რაც უფრო მეტი ადამიანი შემიძულებს და განთშის, მით უკეთესია რა. შენ, რომელიც მე აგირჩიე ყველას შორის სატანჯველად. შენ მეცოდი. არ გაბედო. შეინახე შენი შეცდომა შენთვის. მედეა დაჭრილი წყის საშინელია. სჯობს თავი დაიცვა. დიახ, მე ვგავარ ფაშ გამოფატრულ ცხოველს, რომელიც ფეხსაც კი იბიჯებს საკუთარ გადმოყრილ ნაწლავებზე, მაგრამ მაინც იბრძვის და მზად არის მტერსებს გეროს. შენ იცი, რომ მე კიდევ ბევრი რამ შემიძლია მოხდა. ისიც იცი, რომ არ დავნებდები და არ მივცემ უფლებას ბოლო წუთებში სიბრალულმა ამიტანოს. მე ბოლოტი ვარ, შენ ეს იცი. მე შენ მიღალატე და ახლა წინას არ გრძნობ თუ რა დანაშაულისთვის ვემზადებ, ასე რომ მიფრთხილდი. გადი განზე, უხმე დახმარებისთვის საკმარისია, მე მედეა ვარ, მედეა! ხომ არ დაგავიწყდა ეს? მედეა, რომელსაც უდამ მხოლოდ სირცხვილი მქონდა შენთვის. მე ვიტყუებოდი, ვიპარავდი, მე ბინძური ქალი ვარ. ჩემს გამო ყველაფერი შენ სირგვლივ სისხლით დაილაქა. მე ვარ შენი უბედურება, შენი წყლული იასო. მე ვარ შენი დაღუპული ახალგაზრდობა, შენი დანგრეული კერა, შენი მომთაბარე ცხოვრება, შენი მარტოობა, შენი სამარცხვინო სენი. მე ვარ მთელი შენი ბინძური ქმედებები, მთელი შენი ბინძური ფიქრები. მე სიამაყე ვარ, ეგოიზმი, გარყვნილება, მანკიერება, დანაშაული. ჩემგან მოდის სიმყრალე იასო. ბოლოს და ბოლოს ჭკნობუნებს. მე ვარ ამის გამაერთიანებელი. არ მჭირდება შენ სინას. არ მჭირდება შენგან სიკეთე, კმარა იასო. მე შენ მოგკლა. შენ ვერ დამიშლი ვიყო ის რაცა. ვერ გამაჩერებს ხვებს მივაყენო ის ბოროტება, რომელსაც ჩემში. ერთადერთი რისი გაკეთებაც შემიძლია არის ის, რომ ბოლომდე ვითამაშო ჩემი როლი, რომელიც შენთვის დიდი ხნის წინ აღწევს. პირველ რიგში, როგორც მამაკაც ვიყავ. ჩემით ცოცხლობდი, როგორც ბავშვი დედისა. მე დიდხანს ვიყავი შენთვის სამშობლო, შენთვის სინა. მე ვიყავი შენთვის ჰაერი, რომლითაც სუნთქვა, სიცოცხლისთვის აუცილებელი საჭმელსასი. თუ ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, უკვე მკვდარა. მაშინ რატომ ვიტანჯებით ასე ძალიან მოცი? ალბათ იმიტომ, რომ ქვეყნად ყველაფერი ტკივილით იბადება, ტკივილით კვდება.
ჩვენ გიყვარდა ჩვენი უდარბელი ცხოვრება. გიყვარდა ის ბოროტება და დანაშაული. ჩვენი თანამზრახველობის ურთიერთგაგება, ჩემი პირქუში სამყარო, ჩემი სიმამაცე, აჯანყებული სული, ჩემი დაძმობილება საშინელებებთან და სიკვდილთან, ჩემი გამაოგნებელი წყურვილი ყველაფრის განადგურებისა. შენც ჩემსავით გჯეროდა რომ უნდა იბრძო. ყველაფერია ნება დართული და ახლა აღარ გჯერა? ინდა რომ ამ ქაოსმა, რომელშიც მე ხელით ვიტარებდი საბოლოოდ მკაფიო მოხაზულობა შეიძლება. რა თქმა უნდა, მართალი ვიყავი, როცა ვამბობდი, რომ ამ ქვეყნად არ არსებობს გონიერება, სინათლე, სიმშვიდე, რომ ყველგან სისხლიანი ხელები უნდა აფათურო და აღრჩო და გადაყარო, ყველაფერი ისრისი, დაჭერაც ვერ მოახერხე და შენ ახლა გინდა რომ შეჩამო, გინდა რომ გახდე ადამიანი. ესეც თქვენ წინა უდგებოდნენ ცხოვრებას ჩვენზე. შენ გინდა ამ სიბნელეში გაიყვანოს. თუ შეიძლება შენი შხამის გარეშე, რომლის სმაგი წელი ღითი წარმოგიდგენია სამყარო. შენ გსურს შეიმზადო მშვიდი სილა. ყველაფერს მისცემდი იმისთვის, რომ ერთად დავბერებულიყავ. გვერდი გვერდ. მაგრამ მე არ ვისურვ. დიახ, შენ მიიღებ ჩემს ზიზის მედეას სახე. ეს გოგონაცაა, მაგრამ არა ისეთი, როგორიც მე ვიყავ, და წარდექი შენს წინაშე კოლხეთში. შენ არასოდეს შეიყვარებ ისე, როგორც მე გიყვარდი. ის არ არის უბიწო, უდანაშაულო, სუფთა და მალე ამომავალი მზის სხივებში ის დაიკავებს ადგილს შენს გვერდით, მთლიანად თეთრებში შემოსილი. მისი ქალი შვილური, უხერხული თითების შეხებისგან შენელი მორჩილებას და თავ დავიწყებას. ეს ღმერთის ეს რთულია. თითქმის შეუძლებელია ამის წარმოდგენა. მე მრცხვენია. რომ გითხრა, შენთან ერთად ახალ გზას მინდა დავადგეთქო. დამიჯერე.
არა. ისე რომ დასრო. შვიდო. ბედნიერება მათი. შემობრუნდი გევედრები. შემომძახე რამე იასონ გევედრები. და თუნდაც ერთი წამით შენს თვალებში გაჩნდეს დაბნეულობა ან ეჭვი და ჩვენი გადავჭრით. ყველა ჩვენს მარადილ ცოდვაზე მხოლოდ მე ვაგებ პასუხს, ოღონდ ერთი წამით მაინც შეგეპაროს ეჭვი, მხოლოდ ერთი წამით. იქნებ ეს იყოს ჩემი ხსნა. თუ მე უნდა ვკითხო ჩემს თავს, რას დავმართებ მან. მაშინ მაგრამ არამათი ყვირილის, არამათი ბინძური მეფის და მისი ბრძანებების მე საკუთარი თავის მეშინ. მე დეამ მხოლოდ ახლა გაიღვიძე. სიძულვილი უზარმაზარი მაცოცხლებელი ტალღა შენ განბა და მე ხელახლა მე ისევ იმას მოვა კოლხეთიდან გასაქცევდი ის რაც გავუკეთე ბებერპელიას ის რაც შენთვის არაერთხელ გამიკეთებია და ამჯერად ამას შენთვის გავაკეთე მე მედეა ვარ მე სულ მარტო ვარ მე მიმაგდეს გამაძევეს შემარცხვინეს შემიძულეს ხომ იცნობს არ გადიცი როგორი ქალი წამოიღო გონია ვიტირე მე მოყლებოდი დამშაულის სისხლიან კვალზე და ამიტომ ჩვენი განშორებისთვის სისხლი და დანაშაულია საჭირო მე შემიძლია შურის ძიება მე ძლიერი ვარ ძლიერი როგორც ახლა მე არასოდეს შენ
სიცოცხლე. დღეს კი ჩემთვის სულით ვიცოცხლე. წაუღეთ ჩემი საქორწინო საჩუქარი კრეონის ქუჩა. ზარდახშა, რომელიც კოლხეთიდან ჩავა. მედეა დღეს ისევის მედეა უნდა იყოს. ჩემი შინაგანი გნება გადამსვასა. შემოხი მომწყურია შენთან, მე გახმარები შენ, მე გნებდები, მომეხვია შენი დიდი, ბანჯგვლიანი სხეულის მთელი სიმძიმით, ჭიდროდ შემომხვია შენი უხეში, მახინჯი ხელები. მოეცი ნება ჩავდრიჩო შენს ხრინწილი ხუშაში, მე სიცოცხლით მივსება. მე ვიტანჯები, ვიბადები, ჩემო თაფლობის პირველო ღამე. მთელი ჩემი ცხოვრება შესავალი იყოს ამ ღამეს, ჩვენი სიყვარულის ღამე, გაუსაძლისო ღამე, სავსე შრიალითა და მოგუდული ბრძოლის ყვირილით, შენი წვდიადის საფარფეში, ხეცები ერთმანეთს მისდევენ შესაჭრელად და კლავენ, გევედრები ღამებ ცოტა შენელდი, ასე სწრაფად ნუ გარბიხი. უთვალავო მხეცებო, რომლებიც ბინადრობ ჩემს ირგვლივ, ამ სიცარიელის პირქუშო მუშებო თქვენ, დაუნებლიეთ დაუნდობელო მკვლელებო. ადამიანები ომესღების სიმშვიდეს ეძახიან, ამ უჩუმარ შერწყმას მკვლელობების გიგანტურ ფერხში, მე შეგიბრძანთ თქვენ, ამაღამ პირველად გავიგეთ თქვენი ხმა ყველგან, ღრმა წყლებში, მაღალ ბალახში, ხის ტოტებში, მიწის ქვეშეთში, ჩვენში ერთი დაიბადა სისხლის შქებს, წვდიადის მხეცებო, ხუთავებო, თქვენ ჩემო ძმებო და დებო. მედეა ისეთივე მხეცია, როგორც თქვენ ხართ, მედეა თქვენსავით ისიამოვნებს და დახოცებს, ეს სიცარიელე ებჯინება მეორის, კიდევ სხვა სიცარიელეს და ასე შემდეგ, სიბნელის ზღვრამდე ყველგან, მილიონობით მხეცი ერთდროულად ერწყმის ერთმანეთს. ბადელეთის მკვიდრო, მედეა აქ არის, თქვენ შორის, მე თქვენი თანამზრახველი. მე ვუღალატე ჩემს მემკვიდრეობას, თქვენთან ერთად გამოვცემ საშინელ ცხოველურ ბღარეს, თქვენთან ერთად უსიკლოდ ვემორჩილები სიბნელის mbრძანებას, მე ვთელად მბჟუტარ სიმართლეს ვაკარ, ზედვაფურთხი, ყველაფერს ვიღებ ჩემს თავზე და თვითონ ვებაგებ პასუხს ჩემსავე ქმედებებზე, მე თვითონ შევძლებ ჩემივე თავის დაცვას. ეი თქვენ, მხეცებო, ეს მე ვარ. ეს მე ვარ. ყველა, ვინც კი ამაღამ ნადირობს და კლავს. ეს მედეა. ჩემს მიერ ჩადენილი სისასტიკის ამბავი უკვე ყველგან გავცე. გავიქცე.
ალბათ გზაშიც რომ ყოფილიყავი დაუბრუნდებოდი სანახავ დავტყავ მეფის შთამომავლობა და სამეფო დაიწყო. რეონი და მისი ქალიშვილი გარდაიცვალა. მკვდრები არიან. როგორც კი რეოზამ შემოიცვალა. ცნობის მოყარე გოგონასავით სარკესთან მივარ. ლოყები ცარცივით გაუთხა. დაეცა. საშინელი ტანჯვით, ღრიალით იკლაკნებოდა, ტკივილისგან სახე ემანჭებოდა, დამახინჯდა. გახდა უსახური, როგორც თავისი. უნდა დააეყვანა ქალიშვილი. ხელით მოხადა სამოსი და ოქროს სარტყელი, რომელიც მას აღრჩა. შეეხუთია, მაშინ მოთითოიც გაფრთხა. შეტორტმანდა. საშინელება აისახა მის თვალებში, ზურგზე დაეცა ბღავილი, ტკივილის. მათი სხეულები გვერდით. იკლაკნებიან სასიკვდილო კრუნჩხვებით და ვერავინ ბედავს მიახლა. ხმა გავარდა, რომ შხამი მე გავუბსა. შეგეშინდათ იმ კვირა, იმ ბრბოსი, აქამდე მაჩა. მოგეშინე. ყველაფერი ჩავა. ცივა. მე არაფერს დავიშვა. არ დადგა. ყველაფერს სწრაფად ვიცა. ისე სწრაფად, რომ ვერც კი მოასწრებთ შეგრძნებას, სანამ გამგება სამუდამოდ დაგიხუჭავთ. უმტკივნეულად ჩაგიყრით ძლიერ ჩემს მკერდში. პატარა სხეული.
გოგიხთას ნანასკანი მაგინგან სინაჯერი ვიდა კურბანისკანი გოგიხთას გოგაჯარას ნანადო ბაბასკანი გოგიხთას ნანასკანი ონწელი ტიტიტიტი მოიმგარ ჭიტაპიტი ნანი გოგიხთას ნანასკანი აქ არის შენი ოჯახი ჩვენ ყველანი ერთად ვართ შეხედე ამ ამაღელვებელ სურათს ნუ თუ არ გაგიჩნდა კითხვა რომ არის სწრაფო და სხვების მსგავსად მედეა ბედნიერებისკენ ნუ თუ მას არ სურდა სუფთაყუდა განა ის ვერ გახდებოდა ერთგულების და მუდმივობის სახე როდესაც შენ დაიწყებ ტანჯვას ის კი ამ წუთიდან დაიწყება და შენ სიკვდილამდე გაგრძელდება გაიხსენე რომ ოდესღაც ცხოვრობდა გოგონა მედეა მომთხოვნოდა სუფთა ის პატარა და ნაზი მედეას თუმცა ჩემში გახსოვდეს რომ ის მარტო იბრძოდა არავის ესმოდა მისი ყოველგვარი მხარდაჭერის გარეშე ის იყო შენი ნამდვილი ცოლი იქნებ მე მინდოდა ყოველთვის სასათა დაჩენ მინდა ისევე როგორც ბავშვობაში თელ სამყაროში გამეთებული იყოს ნათელი და სიკე მაგრამ უდანაშაულო მედეას ეწევ ხდარ ბრძოლის ასპარეზი მედეა ზედმეტად მაცდური უკმაო ყოველ დღე კი არ ხვდებათ ღმერთებს ასეთი აღმოჩენა საკმარისად ძლიერი სული რომ მათი ბოროტი თამაშების საყრდენი გახდა მათ დამცეს ბეჭებს და ტკბებიან როგორც დავმატყვა მათთან ერთად დატკბეს მედეას უკანასკნელი გაბრძოლა მანს უნდა მომეტყვა ის უდანაშაულო გოგონა და ჩემი საშოს თბილი ხოცის ჭი
ღმერთებს სწურიათ სისხლი მოვთბენლად ამ სხვერპზე მე მოგეფერე და სამივე სახლში არ მომიახლოვდე იასო ერთი ნაბიჯიც არ გადმოდგა სად არიან ბავშვები კიდევ ერთხელ მკითხე მინდა შენს თვალებში ჩავიხედო ისინი მკვდრები არიან ასო ორივეს გავუპე გული და თუ ერთ ნაბიჯსაც გადმოდგა ეს დანა მეც განმგმირ ამიერიდან მე დავიბრუნე როგორც კვერთხი ისე ძმა და ოქროს საწმისი კოლხეთში მე ისე მოვიპოვე სამშობლო და ქალიშვილო შენს მიერ მიტაცებ მე ისევ გავხდი მედეა და ყოველთვის ვიქნებ Nana do baba